Друзья, у нас сегодня в гостях грузинский журналист, корреспондент информационного агентства Media News Екатерина Туквадзе. Эка на протяжении многих лет освещала разные сферы, начиная от политики, будучи парламентским корреспондентом, и заканчивая культурой. Исходя из этого, Эке по работе приходилось встречаться с разными знаменитостями, посещающими Грузию. И в какой-то момент у Эки переросла рабочая сфера уже в увлечение, и Эка целенаправленно встречается со всеми знаменитостями, посещающими Грузию. Эка, сколько времени вот это продолжается, и как это у тебя началось? ადამიანებთან ფოტოების გადაღების იდეა გამიჩნდა 2001 წელს. მას შემდეგ, რაც დილის გაზეთში დავიწყე მუშაობა. იქიდან გამომდინარე, რომ თავდაპირველად ვაკანსია იყო ქართული სპორტის განყოფილებაში, სპორტის პრობლემატიკას ვაშუქებდი და პირველ ხანებში ცნობილ ფეხბურთელებთან ვიღებდი ფოტოებს. მით უმეტეს, რომ ფეხბურთი ჩემი საყვარელი სპორტის სახეობაა. თუმცა მოგვიანებით, როცა რედაქტორმა სხვა განყოფილებებიც გადმომაბარა, სხვა საკითხების გაშუქებაც დამავალა, გაფართოვდა ჩემი ფოტოგრაფიული ინტერესებით. სპორტს დაემატა უკვე კულტურა, პოლიტიკა და ასე შემდეგ, სხვადასხვა სფეროები ჩამოთვლა შორს წაგვიყვანდა. ამის შემდეგ მე უკვე მუშაობა დავიწყე საინფორმაციო სააგენტო Media News-ში, სადაც ზედიზედ 12 წელი გავატარე. აქედან 7 წელი ვიყავი საპარლამენტო კორესპონდენტი და ამ დროს ჩემს ფოტოკოლექციაში გაჩნდნენ ისეთი ცნობილი ადამიანები, პოლიტიკოსები, როგორებიც იყვნენ ამერიკის შეერთებული შტატების ყოფილი სახელმწიფო მდივანი მადლენ ოლბრაითი, ლიეტუვის ყოფილი პრეზიდენტი და მოგეხსენებათ ზვიად გამსახურდიას დიდი მეგობარი ვიტაუტას ლანდსბერგისი და სხვები. ზოგადად ჩემს კოლექციაში ბევრი ცნობილი სახეა, ხანდახან მიჭირს ხოლმე გახსენება, უცებ გახსენება, იმდენი ადამიანი დაგროვდა უკვე. И это за какой период времени? 25 წელია გასული, რაც ამ გატაცებამ, ასე ვთქვათ, შემიპყრო. ხუმრობ ხოლმე, რომ სტიქიასავით დამატყდა თავს ეს გატაცება, ეს ჰობი. და ამ ხნის განმავლობაში სახელდახელოდ თვალის გადავლებით 400-ზე მეტი ცნობილი სახე მყავს უკვე, ასე ვთქვათ, ჩემს ფოტოკოლექციაში მოქცეული. ცხადია, ყველა ფოტო არ ამიტვირთავს სოციალურ ქსელებში, ზოგი მხოლოდ ჩემს პირად არქივში რჩება და ადრე თუ გვიან ალბათ ისინიც იხილავს სინათლეს. А есть ли какие-то встречи, которые тебе по каким-то причинам врезались в память? საერთოდ ყოველი შეხვედრა მეხსიერებაში ღრმად მაქვს აღბეჭდილი. რაც უფრო მეტი სირთულე მხვდება ფოტოს გადაღებისას, რაც უფრო მეტად ვწვალობ, ასე ვთქვათ, რაც მეტ დროსა და ენერგიას ვხარჯავ, მით უფრო მძაფრია ემოცია და მით უფრო მკვეთრად და ცოცხლად მომახსოვრდება ეს კადრები. ეს ასეა და ფაქტობრივად ხომ გეუბნებით, ყოველ ფოტოს თავისი ისტორია აქვს, თავისი განსაკუთრებული ამბავი ახლავს და შემიძლია ვთქვა, რომ ყველაფერი ცოცხლად მაქვს აღბეჭდილი. განსაკუთრებით მაინც სახელოვან სოფია ლორენთან შეხვედრას გავუსვამდი ხას. ქალბატონი სოფია საქართველოს 2016 წლის ივნისში საქველმოქმედო კონცერტზე სტუმრობდა. ოპერაში უამრავ ხალხს მოეყარა თავი მის სანახავად, მოგეხსენებათ, ქალბატონი სოფია არის უბერებელი, უჭკნობის სილამაზის ეტალონი, უნიჭიერესი მსახიობი და ყველა სურდა მისი ნახვა, რა თქმა უნდა. ოპერის შენობაში მისი შემოსვლის კადრები გადაიცემოდა პირდაპირ ეთერში, ისევე როგორც მთლიანად ღონისძიება. მოხდა ისე, რომ უშუალოდ დარბაზის კართან შესვლამდე ქალბატონ სოფიას შევხვდი პირადად, ესე ვთქვათ, მივეგებე, ხელით ჩამოვართვი და რამდენიმე წამი აი ესე მონოსხული შევყურებდი ამ საოცარ ქალბატონს. ვერასდროს წარმოვიდგენდი, რომ მას პირადად ვნახავდი.
ალბათ იმიტომ რომ ეს არის გაუხუნარი ლეგენდა მსოფლიო კინოსი და ამიტომაც აღმებეჭდა ასე ცოცხლად მეხსიერებაში. Были ли случаи, когда ты с кем-то хотела встретиться, но не удалось? სამწუხაროდ ასეთი სევდიანი თავგადასავლებიც ახლავს ჩემს გატაცებას. ალბათ მარცხის გარეშე ალბათ გამორიცხულია ნებისმიერი საქმიანობა და აქაც ასეა. მაგალითად გავიხსენებდი ჰოლივუდის ვარსკვლავის ჯარედ ლეტოს სტუმრობას თბილისში, რომელმაც სპორტის სასახლეში გამართა კონცერტი. კონცერტამდე რამდენიმე საათით ადრე, ასე ვთქვათ, გულშემატკივრებთან ერთად მეც შენობასთან აღმოჩნდი სამსახურებრივ შესასვლელთან, საიდანაც შეჰყავთ ხოლმე არტისტი. თუმცა უშედეგოდ, რადგან მასთან შეხვედრის შანსი ნულის ტოლი იყო, უნდა გქონოდა ძვირადღირებული ბილეთი ან VIP ეგრეთ წოდებული VIP ბილეთი, რათა მას პირისპირ შეხვედროდი და ფოტო გადაგეღო. ასეთი იყო ორგანიზატორების მოთხოვნა. VIP ბილეთის ქონა, რომელიც სამწუხაროდ ძალიან ძვირი იყო და ამ რამდენიმე საათიანი ლოდინის შემდეგ იძულებული გავხდი უკან გამოუბრუნებულიყავი. კონცერტის დაწყებამდე უკვე 1 საათი რჩებოდა. მე ეჭვიც აღარ მეპარებოდა იმაში, რომ ჯარედ ლეტო შეისვენებდა კულისებში და მოემზადებოდა და გავიდოდა სცენაზე, როგორც ხდება ხოლმე. წამოვედი სახლში. თუმცა ნახევარი საათის შემდეგ ერთ-ერთი გულშემატკივარი ნათია, რომელიც უცდიდა ბოლომდე ჯარედ ლეტოს, მირეკავს და მეუბნება, რომ აი კონცერტამდე რამდენიმე წუთით ადრე გამოვიდა ქუჩაში სახეტიალოდ, ფაქტობრივად. აი ამას ვერავინ წარმოიდგენდა. ეს იყო როგორ გითხრათ რა, ყოველგვარ ლოგიკას აცდენილი მომენტი, რომ არტისტი კონცერტის დაწყებამდე მასპინძელი ქალაქის ქუჩებში ხეტიალს გადაწყვეტს და სრულიად შემთხვევით ამ ჩემმა ნაცნობმა გულშემატკივარმა ნათიამ მოახერხა ფოტოს გადაღება მასთან. იყო კიდევ მეორე შემთხვევა, როცა ასევე ჰოლივუდის ვარსკვლავის სელმა ბლერი სტუმრობდა თბილისს და მის სანახავად სასტუმროს კაფეში, სადაც ის იყო დაბინავებული, ზუსტად 2 წუთით დამაგვიანდა. 2 წუთით გამასწრო. აი იმ 2 წუთს ალბათ მთელი ცხოვრება ვერ გავიხსენებ. აი განსაკუთრებით წარედ დამამახსოვრდა ლეგენდარული Deep Purple-ის ლიდერის იან გილანის სტუმრობა საქართველოში. ჩემმა ინფორმირებულმა წყარომ, ჩემმა ნაცნობმა, ასე ვთქვათ, გამაგებინა, რომელ სასტუმროში იქნებოდა დაბინავებული, რომელ საათზე გავიდოდა სასტუმროდან რეპეტიციის გასამართად და მეც, რა თქმა უნდა, სასტუმროსთან გავმაგრდი რამდენიმე საათით ადრე. თუ იან გილანი გამოიყვანეს, ჩემგან სულ რაღაც 2 მეტრი აშორებდა და აი უკვე ტელეფონით შემართული, რომ უნდა მივახლოებოდი და ფოტო გადამეღვა ესეთი გაბადრული სახით, ესეთი ათრთოლებული ხელებით, დაცვის უფროსი ხელგაშლილი გადამეღობა და იცოდე ინანებ ფოტოს თუ გადაიღებო. აი დღემდე ჩემი თავისთვის ვერ მიპატიებია ის, რომ იან გილანს არ დავუძახე და ჩემკენ არ გამოვახედე. დარწმუნებული ვარ, ის აუცილებლად მომაქცევდა ყურადღებას და ეს კეთილშობილი ადამიანი თავად მე მიმიხმობდა ფოტოს გადასაღებად. რისი შემთხვევებიც სხვათა შორის მქონია. იყო ასეთი შემთხვევა, ესე იგი რონალდინიოს სტუმრობა, ანუ კონკრეტულად რონალდინიო კი ის ბარსელონას ვეტერანებთან ერთად სტუმრობდა თბილისს და ამხანაგური მატჩი გაიმართა, ანუ ქართული ფეხბურთის ლეგენდებთან. რონალდინიოს ადგილსამყოფელი, ასე ვთქვათ, ვიცოდით სასტუმრო, სადაც ის იყო დაბინავებული, თბილისი მარიოტში იყავდა დაბინავებული, თუმცა სასტუმროდან გასვლის, გამოსვლის მომენტები, რა თქმა უნდა, დრო ყველაფერი გასაიდუმლოებული იყო. გასაიდუმლოებული იყო ისიც, თუ რომელი გასასვლელიდან ისარგებლებდა ფეხბურთის სუპერვარსკვლავი და მოხდა ისე, რომ მის ლოდინში
სასტუმროსთან თითქმის 2 დღე გავატარეთ და რამდენიმე გულშემატკივართან ერთად გამთენიამდე ზუსტად დილის 5 საათამდე ველოდეთ. შემთხვევით გავიგეთ, რომ რონალდინიოს გამთენიისას, ანუ როგორც გითხარით, დილის 5 საათზე გაიყვანდნენ აეროპორტში თაბუკაშვილის ქუჩაზე მდებარე ეგრეთ წოდებული შავი გასასვლელიდან. და სწორედ იქ დავხვდით ეს გულშემატკივრები მას. გამოვიდა რონალდინიო, ჩვენ ესე გაოგნებულები, 5-ოდე ადამიანი ვართ, გაოგნებულები ვართ, ვერაფერს ვეუბნებით და ბოლოს რაღაც მე ერთი ფრაზა ვიცი ესპანურად და მივართე თუ შეიძლება თქვენთან ფოტოს გადაღება მეთქი და ხელი დამიქნია. აი დღესაც მახსოვს ეს მომენტი, ესე დაიქნია ხელი, რაღაც ისეთი საყვარელი იყო ამ დროს ეს რონალდინიო. მივედით გადავიღეთ და აქ მოხდა ერთი კურიოზი, ვინც ფოტო გადაგვიღო, ერთ-ერთი გულშემატკივარი, ხშირად ვსაუბრობ და ვერასდროს ვივიწყებ ამ ადამიანს, გოგიტა სახეიშვილი, ყველას სათითაოდ გადაგვიღო ფოტო და როცა ჯერი უკვე თავის თავზე მიდგა და სელფი მოამზადა, დაცვის უფროსმა ამის საშუალება აღარ მისცა, აგვიანდება რონალდინიოსო. ფაქტობრივად აწაპნა ეს ფეხბურთელი ჩასვეს მანქანაში და გააქროლეს აეროპორტისაკენ. აი ეს ადამიანი, რომელმაც ხვებისთვის ამხელა სიკეთე გააკეთა, თავად ხელსარიელი დარჩა. აი ასეთი რამეებიც ხდება ხოლმე ამ გატაცებაში და ერთიორად დრამატულს ხდის ესეც. კურიოზული შემთხვევებიდან უპირველესად ცნობილ ამერიკელ მსახიობ ჯონ მალკოვიჩთან შეხვედრა მახსენდება. კერძოდ 2024 წლის მარტში საქართველოს ერთდროულად ესტუმრნენ, რა თქმა უნდა, სხვადასხვა მიზნით, მაგრამ ერთდროულად ჩვენი ქართველი სახელოვანი მებრძოლი ილია თოფურია და ბატონი ჯონ მალკოვიჩი. ილია თოფურიას სასტუმროში შევხვდი, წარმატებული ფოტოსესია გამოვიდა, ავტოგრაფიც ავიღე, გამარჯვებაც მივულოცე და გახარებული შინისაკენ დავიძარი. ავტობუსში ავედი და ფანჯარაში გავიხედე. მოულოდნელად სასტუმროს სტამბადან გამოსული ჯონ მალკოვიჩი შევნიშნე, რომელიც მეტრო რუსთაველისაკენ მიეშურებოდა. სასწრაფოდ ჩამოვედი ავტობუსიდან უახლოეს ფილარმონიის გაჩერებაზე და სირბილით დავედევნე ჯონ მალკოვიჩს, რომელიც საირნობდა, არსად ეჩქარებოდა. მივედი აქოშინებული, დავაძრე ტელეფონი და ვთხოვ, რომ მხოლოდ ერთი ფოტო თქვენთან იქნებ გადავიღო მეთქი და ამ დროს მალკოვიჩის პასუხი. იცით, მე სელფების გადაღება არ მიყვარს. თან მშიერი ვარ და რესტორანს ან კაფეს ვეძებ, რომ დავნაყრდეო. ესე იგი, სახტად დავრჩი. ასეთი პასუხი და ასეთი ცივი უარი არც ერთი ცნობილი ადამიანისაგან არ მიმიღია. ცხადია, მე უხერხულა კიდევ ერთხელ რომ მეთხოვნა ფოტოს გადაღება და ესე იმედგაცრუებული გამოვბრუნდი. თუმცა იმავე დღეს მალკოვიჩს ქართველ მაყურებელთან ჰქონდა შეხვედრა, რომელსაც მეც დავესწარი. და ცხადია, იქაც არავისთან გადაიღო ფოტოები, გაგვაფრთხილეს ორგანიზატორებმა, რომ ფოტოებს არ იღებს. როგორც ჩანს, ცუდ ხასიათზე იყო იმ დროს, არ ვიცი, ვერ გეტყვით. მაგრამ შენობიდან გამოსვლისას ჩემმა კოლეგამ და ცნობილმა ფოტოგრაფმა გია გოგატიშვილმა თავისი ოსტატობის წყალობით მაინც მოახერხა მალკოვიჩის გვერდით ჩემი ფოტოზე აღბეჭდვა. და სიურპრიზად, საღამოს სიურპრიზად გამომიგზავნა ეს ფოტო. საერთოდ არ ველოდი თუ მალკოვიჩის გვერდით ოდესმე აღმოვჩნდებოდი იმ ცივი უარის შემდეგ, რითიც მან თბილისის ერთ-ერთი ქუჩიდან, ასე ვთქვათ, გამომისტუმრა. ეს იყო, რა ვიცი, ყველაზე დასამახსოვრებელი куриозы. Твоя семья относится к твоему увлечению, потому что я помню историю, когда ты мне рассказывала, как с мужем несколько часов подряд в гостинице ждала Алена Делона. Რომ გითხრათ, ჩემი ოჯახი, ჩემს გატაცებას და ცნობილი ადამიანების შესახვედრად რამდენიმე საათით სახლიდან გადაკარგვას სიხარულით ხვდება მეთქი, არ ვიქნები მართალი. ისინი ამას დროის ფლანგვად მიიჩნევენ.
თუმცა მადლობა ღმერთს ჩემი მეუღლე ეჭვიანი არ არის, ამას ხშირად ვამბობ და ცნობილ ადამიანებთან ამ შემთხვევაში, ასე ვთქვათ, მამრობითი სქესის წარმომადგენლებთან ფოტოსესიებისათვის თავისუფლად მიშვებს ხოლმე. კი სწორად აღნიშნე სახელოვან ლეგენდარულ ალენ დელონთან შესახვედრად ჩემი მეუღლეც გამომყვა ყურმოყვრით გავიგე იმ სასტუმროს ადგილმდებარეობას, სადაც დაბინავებული ყავდათ შეუდარებელი მართლაც ალენ დელონი. გარკვეული პერიოდით ლოდინიც დაგვჭირდა და საბოლოოდ მოვახერხე მასთან მისვლა და საქართველოს შესახებ, საქართველოს ღირსშესანიშნაობების შესახებ წიგნის გადაცემა. საერთოდ მე ასეთი ჩვევა მაქვს, რომ როცა უცხოელებს ხვდები საქართველოს სტუმრებს, ვცდილობ გადავცე რაიმე დასამახსოვრებელი ჩვენი ქვეყნის შესახებ, ძირითადად დროშებს ვჩუქნი და ასევე წიგნებს, გამოცემებს, რუკებს ჩვენს ქვეყანაზე, რათა ასე უკეთ დაამახსოვრდეთ და შეიყვარონ ჩვენი სამშობლო. ალენ დელონთანაც ცხადია, ეს წარმატებულად მოხდა ეს ყველაფერი და მადლიერების ნიშნად გადამკოცნა ალენ დელონმა. ამ დროს ჩემი მეუღლე ფოტოაპარატით არის ჩასაფრებული, გაფრთხილებული, მყავს, რომ ალენ დელონთან მიახლოებისთანავე უნდა ჩართო კამერა და გადამიღო. რომ დასრულდა ეს ფოტოსესია, რა თქმა უნდა, გარემოცვამ მალევე გაიყვანა ალენ დელონის სასტუმროდან და ჩემს მეუღლეს მივეჭერი გახარებული, აბა მაჩვენე მეთქი ეს ფოტო, მე რომ კოცნის მეთქი, აბა როგორ გამოვიდა ფოტოზე და როდის გაკოცაო და აუ დამეცა თავზარი, რას ლაპარაკობ, მე ვთხარი კაცი გადამეხვია, გადამკოცნა. ეს კადრი როგორ გამოგჩა? არ დამინახავსო. ესე იგი არ როგორ თუ არ დაგინახავს, არაო დაცვა ხელს მიშლი და გადაღებაშიო და აი რაც მოვასწარი ისა რომ აი წიგნებს რომ გადასცემ, მხოლოდ ეს გადავიღეო. Რაღაც ვიზამდი, უნდა შევგუებოდი ამ დანაკლის. ალენ დელონს უკან ხომ ვეღარ დავაბრუნებდი და იმ კადრებს დავჯერდი, რაც ჩემმა მეუღლემ გადამიღო და ასევე პრესკონფერენციაზე ჩემი მეგობარი ფოტოკორესპონდენტების მიერ გადაღებულ შესანიშნავ კადრებს, რომლებიც ჩემთვის არის შეუფასებელი. მე მარტო დავდივარ ფოტოების გადასაღებაზე. ეს ერთი შემთხვევა იყო ალენ დელონის სამსახურში გამომიარა მანქანით ჩემმა მეუღლემ და ვუთხარი რომ იცი მეთქე პრესკონფერენციაზე ესე უშუალოდ გვერდით დადგომა არ მომიხერხდა დაცვამ ამის საშუალება არ მომცა, იმიტომ რომ სრულიად ქართული მედია იყო მოსული მის სანახავად და რაღაცა საოცრება ხდებოდა პრესკონფერენციის დარბაზში. მაგრამ მეთქი სამაგიეროდ გავიგე ყურმოყვრით რომელ სასტუმროში იქნებოდა წამიყვანე მეთქი და წავიდეთო, კი ახლავე წავიდეთო, უარი არ უთქვამს რა თქმა უნდა, იმიტომ რომ მიხვდა რომ ძალიან გულით მეწადო, სხვათა შორის უნდა აღინიშნოს რომ ჩემი მეუღლე თავადვე ამბობს რომ ალენ დელონი მსოფლიო კინოს ულამაზესი ვარსკვლავი იყო, თავადაც ძალიან მოსწონს. В последнее время ты начала водить дочку. კი, არის შემთხვევები, როცა ბავშვიც მიმყავს ფოტოების გადასაღებად. ჩემი სურვილია, რომ ნინომაც ყველა იმ ცნობილ ადამიანთან გადაიღოს ფოტო, რომლებთანაც მე ვიღებ, თუმცა ეს ცხადია შეუძლებელია. ვისთანაც მიხერხდება, მის გვერდით ვუღებ, რომ ახლა ვერ აფასებს ამ ფოტოების მნიშვნელობას, რა თქმა უნდა, ბავშვია, ჯერ 10 წლისა, მაგრამ როცა გაიზრდება, დარწმუნებული ვარ, მიხვდება, როგორი ისტორიული ფოტოები ექნება არქივში. ცობი ჩემი პროფესიული საქმიანობის წიაღში აღმოცენდა. ხა მოგეხსენებათ, ჟურნალისტს უწევს არაერთ საინტერესო ადამიანთან შეხვედრა და ვიფიქრე, რომ ეს შანსი გამომეყენებინა, ანუ არა მხოლოდ სტატიები მეწერა, არამედ ჩემი პირადი არქივიც შემექმნა. გარდა ამისა, ეს ერთგვარი ისტორია იმ ადამიანებზე დოკუმენტური, რა თქმა უნდა, რომლებმაც სხვადასხვა დროს საქართველო მოინახულეს. და აღსანიშნავია, რომ არიან ადამიანები, ცნობილი ადამიანები, რომლებიც საქართველოს არაერთხელ სტუმრობდნენ, რადგან ძალიან შეიყვარეს. გარდა ამისა, ხანდახან ისეთი გადატვირთული გრაფიკი მაქვს ხოლმე და დღეში რამდენიმესაც კი ხვდები, საქართველოს რამდენიმე სტუმარსაც, ვეღარც კი ვასწრებ არჩევას თუ დამიჯერებთ
და ხომ გეუბნებით იმის მიხედვით ვარჩევ, აი ეს სწრაფად უკვე რამდენად არის ცნობილი ფართო საზოგადოებისათვის და არა ვიწრო წრეებისათვის. თუმცა თავის წრეებში, თავის სფეროში ყველა მნიშვნელოვანი ფიგურაა, ვისაც კი შევხვედრი ვარ. ყველა კითხვაზე მოკლედ აი ვისთან გინდოდა შეხვედრავში რომ მეკითხები, აგათა კრისტი ცოცხალი რო ყოფილიყო, ხო შეიძლება ასეთი პასუხიც გავცეთ. ხო, ვკითხავდი, როგორ ახერხებდა ის ამდენი საინტერესო სიუჟეტის მოფიქრებას. ნუ თუ მართლა ჭურჭლის რეცხვის დროს ახსენდებოდა სიუჟეტები, როგორც ამაზე თავად წერდა და როგორ შეძლო ამ ადამიანმა, როგორ მოახერხა, რომ ჩემისთან ამ გრძნობიარე მკითხველისათვის გახდა სულიერი ნავსაყუდელი, სულიერი საზრდოს მომნიჭებელი თავის დრამატულ სისხლიან სიუჟეტებში. როგორ ვეძებდი ამ სიუჟეტებში სულიერ საზრდოს? ხო, საინტერესო პასუხი იქნება. ეს ვიფიქრე, ხლა აი რას ეტყოდით და მივედი დასკვნამდე, რომ აგათა კრისტიზე უნდა ვთქვა მეთქი რამე. А как ты узнаешь об их приездах? უპირველეს ყოვლისა საჯარო ინფორმაციას ვეცნობი. ამა თუ იმ არტისტის მაგალითად თუ პოლიტიკოსის თუ სპორტსმენის საქართველოში ჩამოსვლის შესახებ. შემდეგ ვცდილობ დავადგინო ორგანიზატორის ვინაობა, საკონტაქტო ნომერი, პირადი წყაროებიც მყავს, რა თქმა უნდა. აი რაც შეეხება შეკითხვას ორგანიზატორები გატყობინებენ თუ არა, ორგანიზატორები გატყობინებენ იმ შემთხვევაში ოფიციალურად, როცა მათ სურთ ამ ინფორმაციის გაშუქება პრესაში, მაგრამ ხშირად არის შემთხვევები, რომ მათ ასეთი სურვილი არ აქვთ, უბრალოდ უნდათ ჩამოიყვანონ ცნობილი ადამიანი, არტისტი, გამართონ კონცერტი და ეს იყოს დახურული, ასე ვთქვათ, ინფორმაცია. შეიძლება ეს თავად არტისტების მხრიდანაც არის ასეთი მოთხოვნა, რომ არ გასაჯაროვდეს ყველაფერი და ტელევიზიასა თუ პრესაში ასახვა არ ჰპოვოს. აი რაც შეეხება ახლა ორგანიზატორების დახმარებას. ორგანიზატორთა უმრავლესობა არასაჯაროებს მის მიერ მოწვეული სტუმრის ადგილსამყოფელს, კონკრეტულად სასტუმროს, თქვათ კონცერტის, რეპეტიციის დაწყების დროს, რადგან ეს მათთვის არის კონფიდენციალური ინფორმაცია და გამომდინარეობს სტუმრის უსაფრთხოებიდან. ასეთ შემთხვევაში მე რა თქმა უნდა ჩემი პირადი კონტაქტებით, წყაროებით მიწევს ხოლმე ინფორმაციის მოძიება, თანაც ძალიან სწრაფად, რომ არ დავაგვიანო. თუმცა გამოერევიან შიგადაში გამოერევიან ისეთი ორგანიზატორებიც, რომლებიც ძალიან სწორად ხვდებიან ჩემს ჩანაფიქრს, ძალიან კარგად მიგებენ, რომ მე მინდა მათთან სურათის გადაღება, მატყობინებენ ადგილსამყოფელს რეპეტიციის დროს და თავადვე მოუწყვიათ ხოლმე ფოტოსესია. ასეთ შემთხვევებსაც გავიხსენებდი.